გამარჯობა ზუსტად ტელემაყურებლებო. გავიდა ბწყინვალე დღესასწაულები და ჩვენ კვლავ ეთერში ვართ გადაცემით შესანიშნავი შვიდეული. გილოცავთ განვლილ დღესასწაულებს აღდგომის მადლიფარადო სრულიად საქართველოს. ჩვენ ტრადიციულად ვიმყოფებით კაფე მაესტროში. ეს არის ახალი სიახლე ჩვენს რაიონისთვის. კაფე ახალგაზრდული, მაგრამ არა მარტო ახალგაზრდებისთვის. აქ არის ყველაფერი, რაც შეიძლება ადამიანს ესიამოვნოს. აქ არის ფართო ასორტიმენტი, როგორც საკვები მენიუ, ასევე სასმელები. Alcoholuri sasmelebi, gamagrilebeli sasmelebi, moklet akmosuli adamiani, aratuinanebs pirikit zalian kmaqopili tsava akedan. Chveni traditsiuli mkhardamcheri, rayonis munitsipalitetis gamgebeli batoni Roin Makharoblidze da sakrebulos tavjdomari batoni David Lomidze. Agretu chveni mkhardamcheri, fondi ghia sazogadoeba sakartvelo, romelis gadatsemis daqebis dghidan gvertshi gvidgas da monatsile gundebi gavetsno titoul madgans, tsromis sajaro skolis nakrebi Irmedi gundis kapitani Beso Kaberashvili, Tamar Marjanidze, Vasiko Dopidze, Guliko Mikelashvili, Vajiko Murjikneli, Irina Grigalashvili da Mariam Chechvadze, skolis direktori Kalbatoni Lali Saralidze, Tromi Sajaro skola Imedi, miwesalmut vashvili. Eruditebi, gundis kapitani David Fukhashvili, Guram Tskialadze, Giga Grigalashvili, Berdia Beridze, Irakli Beridze da Vakhtang Arjevanidze, მეექვსე საჯარო სკოლა, ერუდიტები, მივესალმოთ ბავშვები. Სურამის მესამე საჯარო სკოლის ნაკრები, SMS-ი, გუნდის კაპიტანი მარი გოგალაძე, გიორგი მულაძე, მამუ კაბლიაძე, კობა ავალიშვილი, ჯონი ხაჩიძე და ჯემალ ტაბატაძე, სკოლის დირექტორი ქალბატონი თამარ ჯობაძე, მესამე საშუალო სკოლა, SMS-ი, მივესალმოთ. Ხაშურის მესამე საჯარო სკოლის მე-11 კლასის ნაკრები იმედი, დღეს ორი იმედი გვაქვს. ორი იმედი ყავს, მერფა იმედი არ მოგუშალოს. გუნდის კაპიტანი გოდერძი ჯობაძე, ვახო ოსიტაშვილი, ლუკა გელაშვილი, გიორგი დვალაშვილი, უკაცრავად ლიკა გელაშვილი, გიორგი დვალაშვილი, მარი ბელიძე და მაიკო კოპაძე, კლასის ხელმძღვანელი ქალბატონი ეთერ კიკაძე, სკოლის დირექტორი ბატონი ალექსანდრე ჯოჯიშვილი, მესამე საჯარო სკოლა იმედი, მივესალმოთ ბავშვები. Da, Osiauri Sajaro Skolis Miate Klasi, Koza Nostra, Gundis Kapitani Gheorghe Abramashvili, Natia Makharashvili, Tato Beridze, Zura Makharashvili, Teona Makharashvili, Nino Makharashvili da Nana Pilishvili, Gundis Skolis Direktori Kalbatoni Nino Makharashvili, Klasi Damrigebeli, Liana Bukhrikidze, Osiauri Sajaro Skola, Koza Nostra, Mivesalmut. Da, droa, Davidskot, Gheuandeli Tamashi. Ბავშვები ძალიან მხიარულ განწყობაზე არიან, ისეთ კარკაფეში არიან, რომ ბუნებრივია განწყობაც. იმედია თამაშის მერეც ყველა მხიარულ განწყობაზე დავრჩებით. Და პირველი შეკითხვა, ესპანური ფეხბურთი. ყველა ძალიან კარგად იცით ესპანური ფეხბურთი, მაგრამ ესპანურ ფეხბურთის მეოთხე ლიგაში, ერთ-ერთი რეგიონალური ლიგა, რომელშიც მხოლოდ მოყვარულები თამაშობენ, არის ასეთი წესი, რომ მატჩის შემდეგ ჰონორარს საჯს უხდის გუნდი, მასპინძელი გუნდი. Ერთ-ერთი თამაშის დროს მსაჯმა იმდენად მიუტევებელი შეცდომაზე დახუჭა თვალი მეტოქე გუნდისთვის, რომ მასპინძელი გუნდის მესეურნი ძალიან შეშფოთდნენ ამაზე და მსაჯს ისეთი სახით შესთავაზეს ჰონორარი, რომ მსაჯი იძულებული გახდა უარი ეთქვა. ერთი წუთის შემდეგ მითხარით, რა სახის ჰონორარი შესთავაზეს მსაჯს, რა სახით შესთავაზეს ჰონორარი. დრო, წავით. Moițura, romi sajaro scola, vino pasuhes. An puls ar aiheb, da, amis tu aiheb, da, amis shemdeg agar ikneba da mati tsurtmeli, rogorc tva. Მე გითხარით რომ საჯს არ შეძ საჯი აღარ იქნებოდა ამის შემდეგ. ანუ გუნდმა ასე ვთქვა დააშანტაჟა, რომ შენ თუ ფულს აიღებ, წასულია შენი საკვები ვეღარ იმსახე. კი. ეს ჩვეულები კრიმინალური დანაშაულია. იძულებულს გახდნენ რომ დაეტოვებინა. ეს არის კრიმინალი ჩვეულები, რომელიც კანონით იშება.
კიდე იძულებული გახდებოდა ხო მაგრამ აქ არაფერი კანონსაწინააღმდეგო არ გაუკეთებია რავი ხო ამაში დაქირავებული თუმეტეს რომ კანონი ითვალისწინებდა ესპანეთის ლიგის რომ მასპინძელ გუნდს უნდა გადაეხადა ჰონორარი ეროდიტები ვინ უპასუხებს ვერდი აუპასუხებს ვერდი 30 ვერცხლის შეთავაზეს ან 30 ფულის ერთეული ანუ ძალიან ცუდი შედარება გამოდის რომ მოღალატეში ადარეს ხო გამყიდველში და მოღალატეში ადარეს შეიძლება შეთქმედება ფეღურთის შეიძლება შეთქმედება ჩაიდინა რომ ღალატა აი მაქსიმუმ არაც სწორი 11 მეტრიანი დადო მაქსიმუმ იუდას შედარება ახლა ძალიან ისეთი მაქსიმუმ შეიძლება 6 ფეღურთელი მაქსიმუმი რა მაქსიმუმ ყველაფერი მივიღე SMS-ი ვინ უპასუხებს? მამუკა. ჩვენი აზრით მსაჯს მისცეს ფულის სულ ხურდების, ანუ მონეტების სახით. აი, ახლა მონეტების სახით რა იყო იმ სიმძიმე, ვთქვა, მონეტების სახით რომ ვთქვა, ტაქსი მოიყვანა და წაეღო. ძალიან წვრილ ფულად მისცეს და ვერ. აი, ახლა 1000 ლარი ერთეთრიანი რომ მოგცენ, 1000 ლარის ერთეთრიანი დატოვებ და არ წაიღე. მძიმე იყო ძალიან. გასაგებია რომ მძიმე იქ არ წაიღე. ნუ ხე იმ საჯმა ვერ წაიღო. რატო არ წაიღე? ძალიან მძიმე. ძალიან ძიმე იყო, მივიღე. იმედი ვინ უპასუხებს? გიორგი დვალაშვილი უპასუხებს. ჩვენს აზრით ეს ჰონორარი იყო ბურთი. ბურთი რა იყო ამაში? ან შეურაცხყოფელი ან ის რომ საჯმა უარი თქვა ჰონორარზე. ანუ როდესაც ის ამ ბურთს დახედავდა, სიმბოლურად ყოველთვის გახსენდება და თავის დანაშაული იმ მატჩის. გამიჯერე რომ იმ ჰონორარზე რასაც ამათ მაშინ შეთავაზეს, მაინც ყოველთვის ემახსოვრებოდა მთელი ცხოვრება. რა ვიცი, ჩვენ ბურთი გვგონი. იხი. მითუმეტეს ბურთი უფრო უნდა წაეღო, რომ იგივე შეცდომას აღარ ჩაიდენ და სამწუხაროდ კოზანოსტრას პასუხი არ აქვს. მართლაც ესპანეთის ლიგა ერთ-ერთი თამაში დასრულდა, სადაც საჯმა დაუშვებელი, ძალიან მიუტევებელი შეცდომაზე დახუჭა თვალი. მასპინძელმა გუნდმა, გუნდის მესეურებმა დიდხანს იფიქრეს და გადაწყვიტეს, რომ მისთვის გაკუთრული ჰონორარი მიეცათ სულ წვრილი მონეტის სახით და ჰონორარი სიმძიმის გამო საჯმა უარი თქვა საკუთარ ჰონორარზე და ჰონორარი დარჩა მასპინძელ გუნდს. სამწუხაროდ ვერც ერთმა სკოლამ ვერ მიიღო გულა SMS-ის გარდა. სპორტის თემაზე განვაგრძელოთ ისევ შეკითხვები ოლიმპიადა. ძალიან კარგად ვიცით ყველამ ოლიმპიადა, მითუმეტეს ქართველებს ამხელა წარმატებები გვაქვს ოლიმპიადაზე. 1932 წელს ოლიმპიადა ჩატარდა ლოს-ანჟელესში. ამ ოლიმპიადაზე ამ სპორტში ეს ტურნირი არ მოწყობილა. როდესაც სოფლიოში ითქვა თუ რატო არ ჩატარდა ეს ტურნირი ამ ოლიმპიადაზე, ოლიმპიადის მესოურებმა უთხრეს, რომ ჩვენ ქვეყანაში ეს სპორტი პოპულარული არ არის. ერთი წუთის შემდეგ მითხარით, რა სპორტში არ მოეწყო შეჯიბრება 1932 წლის ოლიმპიადაზე. დრო ჩაერთო. მოიწურა ერუდიტები ვინ უპასუხებს? რამე პასუხებს კი არა. ჩვენი აზრით ეს არის სპორტის სახეობა ფეხბურთი. ფეხბურთში კარგი 32-ში მითუმეტეს 30 წელს უკვე მსოფლიო ჩემპიონატი იყო ჩატარებული. დღესაც ასეა რომ ამერიკაში კი არა იქამდეა ფეხბურთი აყვანილი დღეს რომ მაინც არ არის პოპულარული ამერიკაში. დღესაც მას გეგა როგორ გეკადრება ძალიან პოპულარულია უკვე. ლიგა ყავთ მარტო რა არის პოპულარული. ხო ერთი ლიგა ყავთ რომელიც წამყვანია და მეორე მესამე ლიგაც აქვს საკმაოდ კარგი. თითო შტატს თითო გუნდი ყავს და ეგრა პოპულარული. ხალხი არა მე შენ გეტყვი მე გეტყვი რომელიცაც რომ 94 წელს სოფლიო ჩემპიონატი ჩატარდა აშშში. SMS-ი ვინ უპასუხებს? ჯუბა. ჩვენი აზრით ფეხბურთი არ ჩატარდა. იგიო 1930 წელს 2 წლით ადრე სოფლიო ჩემპიონატი ჩატარდა ფეხბურთში. ამერიკაში პოპულარული იყო, ამერიკული ფეხბურთს თამაშობდნენ და როგორც ეგრეთ წოდებული როგორც ამერიკელი სოკერს უწოდებენ, არ ჩატარებული. არ ჩატარებული, ჩაულები. მივიღე. იმედი ვინ უპასუხებს? მე უპასუხებ, ჩვენი აზრით ეს იყო ფეხბურთი. მივიღე. კოზანოსტრა ვინ უპასუხებს? გიორგი აბრამიშვილი. ჩვენი აზრით ეს სახეობა იყო ჭიდაობა.
ჭიდაობა მე გეტყვი რომ პირველ ოლიმპიადაზე როცა ჭიდაობა ჩატარდა პირველი მსოფლიო ჩემპიონი გახდა ამერიკელი არ ვიცი რა ვიჩვენებს ხო და ახლა ამერიკელი მსოფლიო ჩემპიონი ოლიმპიური ჩემპიონი გახდა და წარმოიდგინე ოლიმპიადაში არ მიიღებდნენ ამ სპორტს არ ვიცი რა მივიღე და იმედი ვინ უპასუხებს მე უპასუხებ ეს არის ჭიდაობა ჭიდაობა ხო არ დააკონკრეტებ რომელი ჭიდაობა ჭიდაობაში ყველაფერი შედის ჭიდაობა ძიუდო თავისუფალ ბერძნულ რომაული არა ახლა იქ რაც იქნებოდა განვითარებული ჭიდაობა მიიღე ჭიდაობა მოკლედ 32 წლის ოლიმპიადა რომელსაც გარდა ამ სპორტისა უამრავი სპორტის სხვა სახეობები აკლდა მაგრამ ეს სპორტი ამ დროისთვის უკვე საკმაოდ განვითარებული იყო და ამიტომ მსოფლიო რეზონანსი გამოიწვია იმა რომ ამ სპორტში არ ჩატარდა ოლიმპიური ტურნირი და ეს სპორტი კი გახლდათ ფეხბურთი რა თქმა უნდა ბავშვებო რადგან ამერიკის შეერთებულ შტატებში ერუდიტების კაპიტანმა სწორად თქვა დღემდე არ არის პოპულარული ფეხბურთი მიუხედავად იმისა რომ მსოფლიო დონეზე ასრულებს გადავიდეთ შემდეგ მესამე შეკითხვაზე სიჩუმე ბავშვებო შემდეგი მესამე შეკითხვა ჰოვარდ კარტერი ეს იყო ამერიკელი არქეოლოგი რომელმაც არქეოლოგია იყვანა უმაღლეს დონეზე მეცნიერების ერთ-ერთ უმაღლეს წერტილამდე ჰოვარდ კარტერს გარდა თავის მიღწევებისა აქვს ერთი ძალიან შესანიშნავი ფრაზა ნათქვამი მან მისი ფრაზას გეუბნებით მან თავის ცხოვრებაში მხოლოდ ორი რამ გააკეთა დაიბადა და გარდაიცვალა ერთი წუთის შემდეგ მითხარით ვიზე თქვა ეს ფრაზა ჰოვარდ კარტერმა დრო წავიდა ამოიწურა ერუდიტები ვინ უპასუხებს? იგი უპასუხებს გიგალაკი. ჩვენი აზრით ეს არის ფარაონი, მე მგონი ტუტანხამონი უნდა იყოს, რადგან ჰოვარდ კარტერმა თუ პირიქით სახელგვარი მერევა აღმოაჩინა ის აკლდამა მერე ცნობილი წყევლით რომ ფარაონს აკლდამა რომელიც ერთადერთი იყო ფარაონებს შორის გაუხსნელი. ხო, გაუხსნელი იყო, ძალიან დიდი ფასეულობა გამოიტანეს და ამ წყევლით დაიღუპა მთელი მისი ოჯახი და მინდა შეგედაო, მაგრამ იმდენად აყალიბებ პასუხს რომ მივიღე. SMS ვინ უპასუხებს? ჩვენი აზრით ჰაინრიხ შლიმანი იყო. ჰაინრიხ შლიმანმა დაბადებისა და სიკვდილის გარდა იმხელა რაღაც გააკეთა ტროას აღმოჩენით, რომ მასზე უნამუსო ადამიანიც ვერ იყო და იმას რომ ორი მნიშვნელოვანი რამ გააკეთა, დაიბადა და მოკვდა. ჰოვარდ კარტერმა რა გააკეთა ბავშვებო, არ გახსენდება? რას ლაპარაკობ? იმედი ვინ უპასუხებს? მე უპასუხებ, ჩვენი აზრით ეს იყო რომის იმპერატორი ნერონი. ნერონი რა შუაში იყო ჰოვარდ კარტერ? ჩვენ არა ვართ ჩვენი პასუხში დარწმუნებულები, მაგრამ რადგან უარყოფითი ისტორიული პიროვნება იყო, მაგიტომ ვიფიქრეთ. ხო, მაგრამ მან ახლა მნიშვნელოვანი შეიძლება უარყოფითად, მაგრამ მნიშვნელოვანი ის იყო, რომ რომი გადაწვა. და კოზანოსტრა ვინ უპასუხებს? ნანაფილიშვილი. ჩვენი აზრით ეს იყო ფარაონი ხეოფსი. ხეოფსი მნიშვნელოვანი ის არის ბავშვებო მარტო რომ ხეოფსის პირამიდა დღემდე არსებობს. კი, არსებობს. ანუ დაბადებისა და გარდაცვალების გარდა ისიც გაუკეთებია რომ დიდი პირამიდა აუშენებს. ნუ ანუ სხვა მნიშვნელოვანიც ჰქონდა, ხო? მივიღე. სამწუხაროდ წრომის გუნც არ აქვს პასუხი და ჰოვარდ კარტერი მან თავის აღმოჩენის შემდეგ ერთ-ერთ საგაზეთო ინტერვიუში ასეთი ფრაზა თქვა: ამ პიროვნებას თავის ცხოვრებაში გარდა იმისა, რომ დაიბადა და გარდაიცვალა, სხვა მნიშვნელოვანი არაფერი არ გაუკეთებია და მართლაც ასეა. ტუტანხამონის შესახებ ბავშვებო, სხვა არაფერი არ აქვს. ტუტანხამონზე თქვა ჰოვარდ კარტერმა, ეს რადგან ტუტანხამონის აკლდამა აღმოაჩინა მან. შემდეგი მეოთხე შეკითხვა და ჩვენი ტრადიციული მხარდამჭერი აფთიაქი 36 და 6 რომელიც მუდამ გვანებირიოს პრიზებით აი ეს დეოდო ფას დეოდორანტი ეს აფთიაქი მდებარეობს კინოთეატრ რუსთაველის უკანა მხარის მომდებარე მიმდებარე ტერიტორიაზე აქ არის არა მარტო დაბალი ფასები არამედ
კვალიფიციური მომსახურება ფასდაკლება პენსიონერებზე, ჯარისკაცებზე, მასწავლებლებზე და უამრავი სხვა შეღავათები. ასე რომ აუცილებლად ესტუმრეთ თუ მედიკამენტები დაგჭირდება და აგრეთვე ღმერთთან უნდა გაჭიროთ მედიკამენტები, აგრეთვე პარფიუმერული ნაწარმისთვის და შეკითხვა. კოკო შანელი. ყველამ კარგად ვიცით კოკო შანელზე მოდის იმპერია შექმნა, რასაც ქვია და მოდაში თავის სიტყვა სამუდამო დატოვა. კოკო შანელს გარდა ტანსაცმელის და უამრავი სხვა აქსესუარის გარდა ძალიან საინტერესო გამონათქვამები ჰქონდა. ერთ-ერთი ასეთი გამონათქვამი ჰქონდა კოკო შანელს. 20 წლისა გაქვთ ის სახე, რაც მოგცათ ღმერთმა. 30 წლისას გაქვთ ისეთი სახე, როგორსაც შექმნით. კოკო შანელის აზრით, რა სახე გაქვთ 50 წლის შემდეგ? დრო child. ამოიწურა იმედი, ვინ უპასუხებს? მე უპასუხებ, ჩვენი აზრით ეს იყო თუ კოკო შანელის პარფიუმერის გამოიყენებდა, იმას ექნებოდა კარგი სახე. ანუ 50 წლის ასე ექნებოდა კარგი. ანუ ასე ვთქვათ, კოკო შანელმა თავის რეკლამა გააკეთა, რომ 20 წლამდე ღმერთმა მოგცა სახე, 30 შენ იქნება, 50 წლის მერე მევზრუნავ შენზე. დიახ, თუ ჩემ ნაწარმს გამოიყენებ. მივიღე. ანუ ნაოჭები აღარ შეეტყობოდა თუ კოკო შანელის ნაჭა. ერუდიტები, ვინ უპასუხებს? ბახტანგი ბაშკოლას. ჩვენი ნაზით თქვენ კითხვაში ყონათქმული 20 წლის ასაკში რაც ღმერთმა მოგცა, 30 წლის ასაკში რასაც შექმნა, 50 წლის ასაკში და ზემოთ რასაც ჩაიცმევ. ანუ ტანსაცმელი გაძლევს სახეს. კი. ხო, მაგრამ ახლა წარმოიდგინე ტანსაცმელს ადრეულ ასაკში ციცმევ. ადრეულ ასაკში ციცმევ, მაგრამ ადრეულ ასაკში. ადრეულ ასაკში ხუჭი 20 წლის გოგოს რომიდის ბრიჭი უყურებს სხვა რამეზე, ვიდა ტანსაცმელზე და მიიღე. SMS ვინ უპასუხებს? ჯეკობი. ჩვენი აზრით ისევ რაც ღმერთმა მოგცა. ანუ ტრიალდება. შუა პერიოდი გვაქვს, მარტო ჩვენ თვითონ რო ვზრუნავთ. ჩვენ თავზე დანარჩენი ღმერთი გვაძლევს და ისევ ღმერთი სიკვდილამდე ღმერთი. დასასრულის ღმერთის ნება ისევ. ანუ შექმნა დასასრულის რო ღმერთის ნება 20-დან 30 წლამდე ის ჩვენთვის უკვე შეა. ჩვენი ნება ხო რასაც. ანუ ეს მივიღე. იმედი მესამე საჯარო სკოლა ვინ უპასუხებს? მარი უპასუხებს. ჩვენი აზრით ეს არის რომ როგორც ცხოვრობდა ამ ხნის განმავლობაში, ანუ რასახელს დატოვებდა. ანუ 50 წლის შემდეგ გაქვს სახე, რასაც იმსახურებ. კი, რასაც. ცუდათი ცხოვრობ, ცუდი სახელი გაქვს და სახელზე ცხოვრების შენ ცხოვრების იმაზე არა დამოკიდებული. მივიღე, საინტერესო ვერსია. და კოზანოსტრა ვინ უპასუხებს? უპასუხებს ნანაფილიშვილი. ჩვენი აზრით 50 წლის შემდეგ მას ექნება ცხოვრებისეული სახე, ანუ განვლილი ცხოვრება, როგორც განვლომან ესეთ სახე. რა სახეზე? ტოლეფის სახე. დიახ. მივიღე. მოკლედ კოკო შანელი თავისი მოდის იმპერიით ასეთ რამეს ამბობდა. 20 წლის ასაკში გაქვთ ის სახე, რაც ღმერთმა მოგცათ. 20-დან 30 წლამდე თქვენ გაქვთ ის სახე, რასაც თვითონ შექმნით. ხოლო 50 წლის შემდეგ გაქვთ ის სახე, რასაც იმსახურებთ, რა თქმა უნდა, კოზანოსტრას და იმედს თითო ქულა. გავათამაშოთ ეს დეოდორანტი. წრომის საჯარო სკოლას თქო დახმარებას ერთი წუთით. კერტი იყოს იმედი და ლუც იყოს კოზანოსტრა. ამოიღეთ წრო. კერტი იმედიდან მიიღებს ამპრის ვინმე და ერთი ამოიღე. მეორე ნომერი გუნდში არის ვახოსტა. არის ეს დეოდორანტი 36 და 6-ისგან. აქ შეგიძლიათ მიიღოთ ყველანაირ მომსახურება, მედიკამენტები, პარფიუმერი. ეს აფთიაქი მდებარეობს კინოთეატრ რუსთაველის უკან მხარეს მიმდებარე ტერიტორიაზე. დაბალი ფასები, ფასდაკლებები რაც თავარია და ასე რომ აუცილებლად ეწვიეთ. მივესალმოთ ბავშვებო პრიზიორს.
ჩვენ კი შეგახსენებთ, რომ იმყოფებით კაფე მაესტროში, კაფე, რომელიც მდებარეობს კინოთეატრ რუსთაველის პირდაპირ. ახალი სიტყვა ჩვენს რაიონში, ეს არის კაფე ახალგაზრდებისთვის და არა მხოლოდ მათთვის, ასე რომ აუცილებლად ესტუმრეთ და აუცილებლად კმაყოფილი დარჩებით. და მეხუთე შეკითხვა, საინტერესო შეკითხვა ბავშვებო, ჩინეთი და ნეპალის საზღვარი. ძალიან ეგზოტიკური ადგილია დამერწმუნეთ, აქ არის ისეთი უცნაური კლიმატი, რომ ძალიან ბევრგან რო არ შეინიშნება. მაგრამ ამას გარდა, ამ ჩინეთი ნეპალის საზღვარზე არის მამათა მონასტერი, რომელიც მთელ მსოფლიოში რაღაცით გამოირჩევა ყველა მონასტერისაგან. ერთი წუთის შემდეგ მითხარით, რა გამოსარჩევი ნიშანთვისება აქვს ამ მონასტერს. დრო ჩაირთო. ამოიწურათ, რომ საჯარო სკოლა ბინობას გულიკო უბრალოდ. ჩვენი აზრით მოშნაურებულიყავთ გარეული ცხოველები. ხო არ დააკონკა. ასე შემდეგ. ხო, მაგრამ ვებხვი და სპილო ძალიან უცხო ხილია, როგორც ჩინეთისთვის, ასევე ნეპალისთვის. ხო და მაგით გამორჩეული. ხო, მაგრამ ინდოეთის მონასტრებში უფრო იქნება ვებხვი და სპილო. მით უმეტეს არც სპილოა უცხო ინდოეთისთვის, არც ვებხვი. რა ვიცი, ჩვენ ესე ვფიქრობ. მივიღე, ანუ ზოოპარკია მამათა მონასტერში, ხო? მიდი ხარ ათვალიერებს, საინტერესო ერუდიტები ვინუბას ირაკლი ბერძობას. ჩვენი აზრით ეს მონასტერი ყველაზე მაღლა მდებარეობს ზღვის დონიდან. აი ახლა რა, 100 მაღლეზე 100-ზე კი გასაგებია, რომ ჰიმალაის ზღვაში სხვა მონასტრებს შორის უფრო მაღლა მდებარეობს. აი ახლა უშგულში რომ გავაკეთოთ ჩვენთან მამათა მონასტერი, იმაზე მაღლა იქნება? ბევრად. გააჩნია იქ სად არის, აი რამდენიმე. მივიღე. SMS-ი ვინუბასხებს. უპასუხებს ჯანი. ჩვენი აზრით ეს მონასტერი ყველაზე მაღლა მწვერვალდებარეს გერძოთ ევერესტის მწვერვალს. იმიტომ შეიძლება ერთი წუთი. ევერესტზეა მამათა მონასტერი? ჰიმალაის. მაგი წერიათ პასუხში, ევერესტზეა მამათა. ევერესტია სოფლის უმაღლესი მწვერვალი, ამიტომ ჰიმალაის არ მწვერვალი. ისე რა საინტერესო იქნება ახლა ევერესტზე მამათა მონასტერი, ჟაგმადის ბალონებით რო დადიან ესენი ბერები და მედიტაციაში რო შევ. ზუსტად ევერესტზე. თქვენი წერიათ ბავშვებო პასუხში, რომ ევერესტზეა მამათა მონასტერი. მირვიღე, იმედი ვინ უპასუხებს? გიორგი უპასუხებს. ეს ჩვენი აზრით არის საბრძოლო ხელოვნების. ბავშვებო, ეს შაოლინის მონასტერში გერევათ, შაოლინის მონასტერი აბსოლუტურად სხვა. რატო ბუდისტაბერების? ბუდისტი ბერები არიან, გეთახმები, მაგრამ შაოლინის მონასტერი სადაც ტრადიციულ საბრძოლო ხელოვნებას სწავლობენ, სხვა. ხო, არა ეს. ჩვენ მეგრო ფიქრობთ. მივიღე საბრძოლო ხელოვნებას ასწავლე. შეიძლება მართლა ასწავლია, მაგრამ სხვებისგან განსხვავებული ამით არაა და კოზანოსტრა ვინობას სხებ მე თვითონ ეს არის ჯერ ერთი მწერვალზე ეს მონასტერი და აქ აღიზდებიან ალბათ ჩაოლინის ბერები. მივიღე. მოკლედ, ბუდისტ მამათა მონასტერი, რომელიც მდებარეობს ჩინეთი ნეპალის საზღვარზე, სხვა ყველა მონასტრისგან სოფლიოში არსებული არა მარტო ბუდისტური, ნებისმიერი მონასტრისგან გამოირჩევა მხოლოდ ერთი რამით. ეს მონასტერი ზღვის დონიდან ყველაზე მაღლა, მხოლოდ და მხოლოდ ერუდიტებმა მიიღეს ქულა სამწუხაროდ. მესამე სკოლა მივიდა პასუხამდე, მაგრამ საბოლოოდ ვერ გამოიცეს. ანუ ერუდიტებს ერთი ქულა და შემდეგი მეექვსე შეკითხვა. ალექსანდრე დიუმა. ყველამ ძალიან კარგად ვიცით ალექსანდრე დიუმა, რომელიც მით უმეტეს თქვენ ასაკში ყოველას წაკითხული გაქვს, ამი მუშკეტერი, დედოფალი მარგო და უამრავი სხვა. ალექსანდრე დიუმა მოგეხსენებათ, რომ საკმაოდ დიდი მოგზაურიც იყო საქართველოსაც არის სამყარო, მათ შორის სურამშიც. ერთხელ იგი მოხვდა გერმანიაში. მან გერმანული სუცოდინარობის გამო საკმაოდ ბევრი პრობლემები შეექმნა მას. ერთ-ერთ რესტორანში შესვლისას მას მოუნდა სოკო. ნებრივი ადამიანია და მოუნდა. გამომდინარე იქიდან, რომ მან გერმანული საერთოდ არ იცოდა, უბიძიანს მოთხოვა ფურცელი. რათა დაეხატა. მან რაღაც დახატა ფურცელზე და ერთი წუთის შემდეგ მას მიუტანეს არა სოკო, არამედ აბსოლუტურად სხვა რაღაც. ერთი წუთის შემდეგ მითხარით, რა მიუტანეს მას? დრო წავიდა.
Tu am văzut coza noastră, vinu pasu. Ubașu că este una măcarăș. Eu. Bine, azi trei cocktail, chica. Cocktail își rădă chata. Ai să cocktail chata, da. Da, chica rădă mult. Albert Gauda. Ah, pătera colga, ciao, de sima, și dacă ia, chica rășii. Deci, portugalez, horcea nu ați fi casa. Mire, cocktail colgit. Trebuie, vinu pasu. Mai tu nu vas ucha, vezi o colga. Ce au lebrui colga? S-a trumat. Mi-i vine, este socos gaus. Erudit, vin nu vas ucha. Meu vas ucha, colga mi-i utaras. Mi-i vine. SMS, vin nu vas ucha. Upas ucha, Gheorghe. Tu vine asta, ce colga? Colga, da, imediat vin nu vas ucha. Liga upas ucha. Tu vine pas ucha, se tiberă o colga, o colga mi-i utaras, diumas. Mi-i vine. Inse za interesul ei, crema, 15 marți, șem, tu are colga. Moklet, Alexandre Diuma, Chaui da Germania, albat, am ismeri, au ținut la cei stau da Germanul, scoversem tvoi satui, simsit, hoi smainci stau da romet, ca socorom, undo da mazda, ara, colga, vaše, vorat, mauda, pozornos, brat, când tvoi la ucra, ta sardant, când e terat, cocktail, colgi, tara, colga, sam zuharot, cozornos, razgarda, olam kula meiho. Ta șem de ghi, drevandel gris, bolo, șekit, hoa, și să zrebeli, da, mate, bit, kit, hoa, gahute, saci, roga, cnia, imediat, coza noastră, rogori, act, pi, urebe. Moklet, bașebo, sata ganturt, smiznit, sata sahumar, șekit, hoa, da, sata meșvide, șekit, hoa. Hmerti, amas, cuits, halobe, sorger. Schorovis, ganolobe, cuits, halobe, sorger. Magram, tu, tau de robis, tu, ubeduri, șem, hoa, izgamă, ce nici, dau carget. Am șem, hoa, și an. Fuliu da gada ui xadot, an şeve guod pets. Rata da ui brunotis. Eti tuti şemdek. Mit xarit, razia, saubar. Tro, çay. Ura erudite, bine pasu. Giga o pasu chefs giga. Ce ania este sa risc cuile? Cuile, bine sa iti tu da gimtru, iesc cuile, vecat san da gimtru. Am chelonul a dat ragat sta. Eu n-am sa vii cauza pulis bea de acta armogit. Egre e chla. Mai exuns pasac mire. Mai sa vada da mai pulis bea de acta dactiu preva da. Tu chelovi sa rame. Aha, ragat uit snoviere bulia. SMS bine pasu chefs. Giorgi mulat. Ce ania este sa risc tausu pule. Pirvelat rodis gitxalob, aghmertva tausu. Da rotsa gagarchin. Meoret rodis gitxalobs. Gardatsvalebis momenti motis. Tavisuflebis tsqaloba ertkhel daibadla morcha tavisufleba rogor igive tavisuflebas ta. Kai, gardaitsvale da ginda kide tavisufleba pulz rogori. Magshem ano tu dagichires magshem tkhovashi pulz. Ai magshem tkhovashi dacheridan gaudina. Saprotseso garigebaze. Ki rat miwige tavisufleba. Kmilebi. Georgi upas. Imedi vin upas khres didi modis. Георги Упасов. Чо не садится са рыквилем? Мивиге. Коза Ностра, Вину Пасов. Нину Махараш. Чо не садится са рыквилем? Мивиге да Троми, Вину Пасов. Ирина Упасов. Чо не садится са рыквилем? Мивиге. Сурамис Месамес Колесгарда Куэлам Упасов хаквилеви. Так მართალიც არის ბავშვები ეს არის კბილები რადგან ორჯერ ამოგდის და დაკარგვის შემთხვევაში ფული უნდა გადავიხადო ქულები არის შემდეგნაირად სურამის მესამე სკოლა 3 ქულა იმედი ქალაქის მესამე სკოლა 4 ქულა ერუდიტები 5 ქულა სამწუხარო წრომსა და კოზანოსტრას აქვთ 2 ქულა რაც იმას ნიშნავს რომ უნდა დავემშვიდობო ამ ქულს ძალიან გული წყვება გულახდილა გეუბნებით მაგრამ რას ხარ თამაშია ჩვენ კი გემშვიდობებთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა კაფე მაესტროს, რომელმაც ფინალეთ ჩაგვატარებინა ეს თამაში. ეს კაფე მდებარეობს კინოთეატრ რუსთაველის მოპირდაპირე მხარეს. სიახლე და აუცილებლად ესტუმრეთ ამ კაფეს. ჩვენ კი გემშვიდობებთ. გემშვიდობებთ უკეთესი მომავლის იმედით. კარგად ბრძანდებოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.